Georgi, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. Პირველ რიგში, თქვენ მოახერხეთ თუ არა ამ ინიციატივის ნახვა, გუშინ წარადგინა ზე პირად უცნობის დეპუტატმა, თუმცა პროექტში დეტალურად რა წერია, ვიცით თუ არა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Პროექტი არ არსებობს ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში პროექტი არსებობს, მაგრამ საჯაროდ არ არის გამოქვეყნებული. Შესაბამისად, ყველაფერი, რაც ითქმება ამ საკითხის გარშემო, იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმის შეფასება, რაც ჩვენ ყველა ერთად გავიგეთ მედიის საშუალებით გუში. Zepirat. Forcirebuli procesis shtabechdilebasats tovebs. Shtabechdilebasorili chamodis tan. Deak da es aris albat bevri ramis mtkmeli politikuri tvalsazrisit, ratom ase utsbat titkos da moçmendil tsaze da anonses tsvlilebebi, romelits imave shinaarstan dakavshirebit su sva formit miires ori tvis tsin. Შესაბამისად, ეს არის ალბათ კიდევ ერთი ინდიკატორი იმისა, რომ ქართული ოცნება ძალიან კარგად აცნობიერებს იმას, რასაც ოპოზიცია და არა მარტო ოპოზიცია, მთლიანად არასამთავრობო სექტორი ყველა პრაქტიკულად გარდა ქართული ოცნებისა ამ ქვეყანაში ამბობდა, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. Ძალმომრეობის დეკლარირება იყო, რაც მოხდა ივნისში. Ხო, ყველა საწინააღმდეგოდ ერთპარტიულად მიიღეს საარჩევნო რეფორმა, ისე რომ მას არც კი უმოქმედია, უკვე ცვლიან. Ai ბატონ გიორგი, რომ მივიყვეთ რა მიიღეს ივნისში და მას რა უძღოდა ამასთან წინ. Სანამ ამცვლებას მიიღებდნენ, სანამ გადაწყვეტდნენ, რომ ერთპარტიულად არამხოლოდ კანონს შეცვლიან, არამედ ისინი ცესკოს თავმჯდომარის არჩევას აპირებენ ერთპარტიულად, ახალ ცვლილებაშიც დიდი არაფერი იცვლება ამ კუთხით. Მე მოკლედ და მარტივად შევეცდები, კიდევ ერთხელ შევახსენო საზოგადოებას, რას შეეხებოდა ეს ცვლილებები. Ძირითადად ეს, რა თქმა უნდა, ეხება ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის წესს. 2021 წელს შარმიშერლის შეთანხმების შედეგად განხორციელდა ძალიან ფუნდამენტური საარჩევნო რეფორმა, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ ეს გახდა. Ანუ ცესკოს თავმჯდომარე და წევრები აირჩეოდნენ, უნდა არჩეული ყოფილიყვნენ საქართველოს პარლამენტის სრული შემადგენლობის 2/3 უმრავლესობით, არანაკლებ 2/3, რაც არის 100 ხმა რეალურად. Ეს იყო მოთხოვნა არამხოლოდ შარმიშერლის შეთანხმებისა, არამედ ვენეციის კომისიის ეუთოოდირისა, რომელიც ამბობდნენ, რომ მანამდე მოქმედი წესი, რაც 2021 წლამდე მოქმედებდა, ეს ფაქტობრივად ნიშნავდა მმართველი პარტიის ფაქტობრივ დომინაციას. პირდაპირ ასე წერია მათ დასკვნებში. Ამის გამო სარიცხავთ, უნდა მოფიქრებულიყო უფრო მეტად კონსენსუალური მექანიზმი, რაც ოპოზიციის გარეშე ვერასოდეს ვერ უნდა აერჩია ცესკოს თავმჯდომარეს. Იმისთვის, რომ ცესკო ყოფილიყო ფუნქციონირებადი, თუ არ შედგებოდა ასეთი კონსენსუსი, გათვალისწინებული იყო ეგრეთ წოდებული ანტიჩიხური მექანიზმი. Პროცესი რომ არ შესულიყო ჩიხში, თუ 100 ხმა ვერ მოგროვდებოდა ორჯერ, შემდეგ 90 ხმით უნდა არჩეულიყო და 90-იც კი ვერა, მაშინ უბრალო უმრავლესობით. Ოღონდ 76 ხმითა და 90 ხმით არჩეული პირიც კი მხოლოდ და მხოლოდ 6 თვის ვადით გამწესდებოდა თანამდებობაზე და არა 5 წლის ვადით, როგორც სხვა შემთხვევაში. Ახლა ეს შეცვალეს. Nu m-am de kidev șețuales de. Ești mas șemdec rat Salome Zurabishulna uco mokmedi tavjdomaris kandidatura ar tsarudgina, amas shuaši tatan miqveba am proces. Es kidev. Visats khars uchers otsneba. Es aris meore da umnishnelovanis komponenti, rats aris khelisuflebis reaktsia, ai me maqs parlamentshi umravlesoba shemilia kanonebi shevtsvalo, shesabamisat tu რომელიმე ინსტიტუტი, რომელიმე რგოლი, მაგალითად პრეზიდენტი იმ გადაწყვეტილებას არ მიიღებს, რომელიც ჩემს ინტერესებში შედის, მაშინ მე შევცვლი კანონს. Ასეც მოიქცნენ. Ეს ხდება გასულ წელს. Უკვე ჯერ დაიწყო ეს პროცესი, ოდესაც გაუვიდა ორჯერ მოქმედ თავმჯდომარეს და ორ წევრს. Ექვსთვიანი ვადა უფლებამოსილების და სხვათაშორის მანამდე კიდევ ჩაწერეს სრულიად ჩემი აზრით არაკონსტიტუციური ნორმა, რომლის თანახმადაც თუ პირს ცესკოს თავმჯდომარეს გაუვა ვადა, მას ახლის არჩევამდე უხანგრძლივდება ეს ვადა. Ახლა ასე ფუნქციონირებს 13 თვეა, წელიწადზე მეტია პირებს გასული აქვთ 6 თვიანი ვადა, გასული წლის აგვისტოს შემდეგ. Და ისინი უფრო მეტი ხნით არიან გახანგრძლივებული ვადით, ვიდრე ისინი საერთოდ არჩეული იყვნენ ორჯერ. Ახლა რა მოხდა აგვისტოში? პრეზიდენტმა აღარ წარუდგინა ეს პირები საქართველოს პარლამენტის ასარჩევად და აქ ჩემი აზრით ძალიან ცუდი და შავი ფურცელი ჩაიწერა ქართული სახელმწიფოებრიობის და სამართლის ისტორიაში, რაც უნდა ისწავლებოდეს იურიდიულ ფაკულტეტებზე, როგორ არ უნდა მოქმედებდეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის დარღვევა, ეს არის ხელისუფლების თვითნებობა, ეს ტერმინები არის ასეთი. Არსებობს გარკვეული ვადები, როდის უნდა აირჩიო ან არაირჩიო პირები და ვაკანტური არის ეს თანამდებობები ორი წევრისა და ცესკოს თავმჯდომარის
თანამდებობა არის ვაკანტური იმ გაგებით, რომ მასე გამოცხადებული აქვს კონკურსები და მესამე სესია იწყება უკვე პარლამენტის და კენჭისყრაზე არაყენებენ მას, როდესაც 14 კალენდარული დღე იყო ამის ვადა. Ეს კიდევ ცალკე საკითხია და ამის პასუხად შემდეგ უკვე მას შემდეგ რაც დეკემბერში მიიღეს ცვლილებები 12 პუნქტიანი გეგმის შესრულების მიზნით, იქ საერთოდ არ იყო ამაზე საუბარი და მას ოპოზიციის რამდენიმე ოპოზიციურმა პარტიამ, მათ შორის ლელომაც დაუჭირა მხარი, იმიტომ რომ ეს გულისხმობდა ელექტრონული არჩევნების შემოღებას და კიდევ სხვა რამდენიმე. თუმცა ბატონ გიორგი, ან ორი თვის წინ მიღებული ცვლილებით ოცნება მოირგო კანონპროექტი ისე, რომ მარტო შეძლებოდა ერთპარტიულად ცესკოს თავმჯდომარის არჩევა. ამას შემდეგ მოყვა უკვე სერიოზული კრიტიკა, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან და ახლა აპირებს შეცვალოს ისე, რომ პირველ ჯერზე 90 დეპუტატის ხმა იყო საჭირო, თუ კონსენსუსი ვერ შედგება და ოპოზიცია ამბობს, რომ ვერ შედგება უცნობისთვის მოსაწონ კანდიდატზე კონსენსუსი, ასეთ შემთხვევაში ისევ 76 ხმით შეძლებს არჩევას. ნახეთ, როგორ მოიქცა ახლა მართველი პარტია. დეკემბერში, როდესაც მიიღეს სხვა ცვლილებები და ამბობდნენ, რომ ეს არის 12 პუნქტის შესასრულებლად აუცილებელი ცვლილებები, რომელიც პოლიტიკურად მეტნაკლებად ნეიტრალური იყო და არ იყო უარყოფითი ცვლილებები, ამიტომაც დაუჭირეს გარკვეულმა ოპოზიციურმა ძალებმა მას მხარი. Im dat cum itrom esari cu rat cum am dat 12 puncte și surle ba magram. Is beur sicet es gulis mob. Dar n-a trecut de baram de nimic twist chem de grodisat. Mat gadat cu itrom amis capitalize ba muhech din atro ai ara ist partiul a daram de ram de nimic partii scharda ce ritui rab surle ba. Chem de givnici. Velas tan consultatii izgarese de velas morsaz rebis sats in aram de god mat ist partiul a dmiire surle ba biro. Modi ori mesam de ki ar cuchir de ba. Ჭირდება უბრალოდ უმრავლესობა და იმით არგუმენტირებდნენ, რომ თითქოს ეს სხვაგან არსად არ არსებობს ეს მოდელიო, მაშინ როდესაც არ არსებობს ერთიანი სტანდარტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის რეპრესიული რეაქცია პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ. თუ არ წარადგენ იმას, ვინც მე მინდა, მაშინ შენ ჩამოგართმევ ამ კომპეტენციას და გადაულოცავ მას პარლამენტის სპიკერს, რომელიც არის რა თქმა უნდა მართველი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. აი და ბოლოს, ბატონ გიორგი, თქვენი შეფასება რა მიზანს ემსახურება ქართული? მოგახსენებთ ეს ცვლილებები. ჯერ კიდევ ივნისში, როდესაც ამ ცვლილებებს იღებდნენ, ევროკომისარმა ვარჰეიმ პირდაპირ და კონკრეტულად ამ საკითხზე თქვა, მოუწოდა ხელისუფლებას, რომ ნუ შეცვლით ამ წესსო. ამის მიუხედავად წესით შეცვალეს, ვეტოც დაძლიეს და ახლა, როდესაც იმ წესით არც კი არ შეულა თავმჯდომარე, უკვე ცვლიან და უბრუნდებიან თითქოს და იმას, რომ უფრო მეტი კვორუმი არის საჭირო. თვალისასახვევად. თვალისასახვევად. ჩვენ ხომ კარგად დავინახეთ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რომ 90 ხმა ბრიუსელიც დაინახავს ქართული ოცნებისთვის და თითქოს და პრეზიდენტსაც გაუუზარდეს უფლებამოსილება, რომ თუ ვერ ავირჩიეთო 76 ხმითაცო, მაშინ პრეზიდენტმა შეუძლია დანიშნოსო. ასე გავიგეთ გუშინ ყოველ შემთხვევაში, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რომ ქართულმა ოცნებამ თავისი გუნდის შიგნით ვერ შეკრიბოს 76 ხმა და მისთვის სასურველი კანდიდატი ვერ აირჩიოს ცესკოს თავმჯდომარედ? ანუ თავარი მიზანი არის მისთვის სასურველი კანდიდატის არჩევა, არის თუ არა ოპოზიციის შეკითხვა ეჭვი ლეგიტიმური არჩევნების შესაძლო მოსალოდნელ გაყალბებასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ოპოზიციის მიერ ლეგიტიმაცია მიცემული არ იქნება თავმჯდომარედ? ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით ჩემი აზრით მათ თვითონვე აღიარეს, რომ აქ არის ლეგიტიმაციის კრიზისი, რადგან მე პირადად ერთი წელი ვსაუბრობდი და მათ აღიარეს, რომ 24 წლისთვის სჭირდებათ ფუნქციონირებადი, სათანადოდ გამართული და უფლებამოსილი ცესკო. რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს ის ასეთი არ არის და სჭირდებათ გარკვეული სამართლებრივი საბურველის შექმნა. ამას ისახავენ მიზნად და ერთი წელი ასაც გვეუბნებოდნენ, რომ ასე არ არის, ლეგიტიმაციის კრიზისი არ არსებობს, ამით თავადვე აღიარეს. რაც შეეხება გაყალბებას, ეს ძალიან თუთი საკითხია თვითონ ტერმინი, მაგრამ ბუნებრივია, როდესაც არჩევნებზე ვსაუბრობ, ჩვენ არ ვსაუბრობთ მხოლოდ პროცედურებზე, ეს არის ერთი მთლიანი პროცესი, რომლის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის ნდობა. თუ არალეგიტიმური იქნება ცესკო, რა თქმა უნდა, ნდობა არჩევნების მიმართ. გიორგი კალანდარიშვილს აქვს თავისი არგუმენტები, ამბობს, რომ საერთაშორისო შეფასებებში დაიმსახურა ცესკომ დადებითი შეფასებები და შესაბამისად მის მიმართ ამბობს. კიდევ ერთხელ ამბობ, რა თქმა უნდა, პროცედურები და კენჭისყრის დღე არ არის მხოლოდ და მხოლოდ არჩევნები. ლეგიტიმაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც სჭირდება არჩევნებს იმისთვის, რომ საზოგადოება აღიქვას ის ასეთად და აღიქვას ასეთად საერთაშორისო თანამეგობრობამაც. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა რომ მონაწილეობდეთ ჩვენს გადაცემაში. გიორგი სიორიძე, ცესკოს წევრი, თავმჯდომარის მოადგილე, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.